დიდება მაღალთა შინამერცა ქვეყანასა ზედამშვიდობა და კაცთა შორის საცხოვრება. დიდება მაღალთა შინამერცა ქვეყანასა ზედამშვიდობა და კაცთა შორის და შემოდიოდა ჩიჩილაკებით ჩვენში კალანდაო. ასე ამბობენ გურიაში, მაშინ როცა მათთვის წლის ყველაზე მნიშვნელოვანი დღესასწაული კალანდობა დგება. დღე, რომელსაც აქ განსაკუთრებული სიხარულით ხვდებიან და რომელიც სოფლის საერთო განწყობას აერთიანებს. გურიაში, სოფელ ზემო ერკეთში, კალანდის განწყობა საქმით იწყება, მაგრამ ასკილის მოკრეფა აქ უბრალო საქმე არ არის. ეს კალანდის ტრადიციის ნაწილია. ამბობენ, რომ ეს მცენარე ხვავის, ბარაქისა და ახალი წლის კეთილდღეობას უკავშირდება. ასკილი, რომელიც აუცილებლადაა გურული ტრადიციული, ალამაზებს ამშვენებს ხვავის და ბარაქის მომტანია მთელი გურიისთვის და საქართველოსთვის და კი შევეწირე კი ნაღა, მაგრამ მაინც ჩამევიტანე კენწეროდან. გეიხარეთ თქვენ. მოკრეფილ ასკილს გზა უკვე განსაზღვრული აქვს. ის ერკეთის დედათა მონასტერში მიაქვთ. იქ, სადაც კალანდის სიხარული ლოცვასა და ტრადიციას ერწყმის და სადაც ჩიჩილაკი დედაოების ხელში კიდევ უფრო მშვენდება. კალანდობის მთავარი ატრიბუტი, რომელიც მონასტერში სულიერ სიმშვიდეს ატარებს. ყოველთვის ვცდილობთ, რომ განსაკუთრებულად აღვნიშნოთ შობა კალანდის დღესასწაული. ირთვება განსაკუთრებით ჩიჩილაკი, აქ სოფელიც არის გურიაში ბასილეთი, წმინდა ბასილი დიდი საპატივცემულოდ დაერქვა ეს სახელი. ჩიჩილაკიც რაღაც სიმბოლურად დაკავშირებულია ბასილი დიდის წვერებთან. მონასტრის კარს მიღმა სულ სხვა სამყარო იხსნება. ისეთი, სადაც სიხარულმა და სითბომ ყველა კუთხე შეავსო. აქ ძველი სათამაშოებით მორთული ნაძვისხე განსაკუთრებულ ადგილს იკავებს. ყოველი სათამაშო და დეკორაცია ისეა შერჩეული და მოთავსებული, რომ თითქოს დღესასწაულს თავისი პატარა სული აქვს და ყოველი დეტალი მას უხმოდ მიჰყვება. მასთან დგომა თითქოს ბავშვობაში გადაგიყვანს და იმ უბრალო პატარა სიხარულს გაგახსენებს, რომელიც გულს ყოველთვის სითბოთი ავსებს. პატარა დედებმა განსაკუთრებით მოინდომეს აი რამოდენიმე ნაძვისხე აქ მორთული, მაგრამ განსაკუთრებულია ეს ნაძვისხე, რომელიც ძველი სათამაშოებით არის ამშვენიერებული. უფროსი ასაკის ადამიანებს თავიანთი ბავშვობა ახსენდებათ და მათ ხო უხარია და ჩვენც ძალიან გვიხარია. ყველა აღნიშნავს, რომ აი თქვათ ესეთი სათამაშო მეც მქონდა ზოგმა საკუთარი სახლიდანაც წამოიღო ჩვენმა დედებმა და რაღაც ისეთი ხსოვნა არის ის ბავშვობასთან, წარსულთან. ძალიან დიდი სიხარული შემოდის ყველა დედაოს გულში. ჩვენი წინამძღვარი დედა იღუმენია ძალიან გვიხალისებს ამ განწყობას და ძალიან მადლიერი ვარ ღმერთის, რომ მე ამ მონასტერში მოვხდი და დედაოს ფარველობის ქვეშ ვარ. ეს ყველაფერი 22 მონაზონის ერთობლივი ძალით და სიყვარულით იქმნება ერკეთის დედათა მონასტერში, რომლის მიღმაც გურიის ერთ-ერთი უძველესი სიწმინდე დგას. ერკეთის ტაძარი მე-11 საუკუნის უნიკალური ფრესკებით და არქიტექტურით, რომელიც დღესაც მონასტრის სულიერ ცხოვრებას განსაზღვრავს. ამ ფრესკების მიღმა აღმოჩენილი იქნა უძველესი ქართული ორნამენტები, რაც ხატყობს, რომ ტაძარი არის უფრო გვიანდელი პერიოდის. თანამედროვე კვლევებით დადასტურდა, რომ ტაძარი არის მე-7-მე საუკუნის. 2006 წლის 19 სექტემბერს მთავარანგელოზი მიქაელის სასწაულის ხსენების დღეს შემოქმედებელმა მიტროპოლიტმა იოსებმა აქ აკურთხა დედათა სავანი. და დღეს მონასტერში 20 მონაზონი, მორჩილები, სტუმარმორჩილები ცხოვრობს და აი ესე მიუყვებით ამ გზას. ნათლისღებამდე ტრადიციულად ყოველ კვირას ცხება მონასტერში ღვეზელი.
დედაოების სამზადის გურული ღვეზელის გამოცხობით იწყებენ, რომელიც შობის დღესასწაულის ტრადიციული ნიშანია, თითოეული მონაზონისა და ოჯახისთვის. თიშობელთან არის დაკავშირებული და ეს კვერცხიც სიმბოლოა ახალი სიცოცხლის დაწყების და გურულმა კაცმა ესე მოიგონა, რომ ნახევარმთვარის ფორმა მიეცა ღვეზელისთვის. სანამ დედაო გურულ ღვეზელებს ამზადებს, მონასტრის სამზარეულო სადღესასწაულო სურნელებით და ფუსფუსით ივსება. მონაზონი ქეთევანი ახლა ჯანჯუხას, იგივე გურულ ჩურჩხელას ამზადებს, რომელიც არანიგოზის არამედ თხილის გულისგან კეთდება. სტანდარტული ჩურჩხელისგან ისიც განასხვავებს, რომ ფელამუშს ჭადის ფქვილისგან ამზადებენ. მთელი პროცესი მონასტრის წევრების ერთიან ძალას მოითხოვს. ძაფსი აცმულ თხილის გულების ასხმას ჯერ ფელამუშში ავლებენ და შემდეგ გასაშრობად კიდებენ. ნატურალურ ყურძნის სვენს ვინახავთ, რომ ჩვენ თვითონ მოვადუღოთ ფელამუში, ვათეთრებთ თხილს, ვარბილებთ, შემდეგ რომ არ გასკდეს აცმის დროს, რადგან 14 დღე განსხვავება ძველსა და ახალ შორის, ამის გამო კალენდრობა, კალანდობა, ესე მოიფიქრა გურულმა კაცმა და დღესასწაულად აქცია ეს დღე. დედა იღუმენია გვიათ მაგებს ამ სიხარულს, ცდილობს რომ ღიარული და ბედნიერები ვიყოთ ამ დღისთვის, რომ კიდევ ერთი კალანდა გაგვითენდა. წაბლის თაფლი ავიღეთ, ესეც მონასტრის წარმოება არის. ჯანჯუხას შემდეგ მონასტრის სამზარეულოში გოზინაყის მომზადება იწყება. მონასტრის წინამძღვარი იღუმენია მარიამი მას გურული წესით თხილისგან ამზადებს. თაფლი ნელ-ცეცხლზე თბება, თხილი ეტაპობრივად ემატება და პროცესი მშვიდ რიტმში გრძელდება. ხო არის რამდენი მონასტრებია, რომ არის ნაპოვნი ჭურები თაფლი რაღაც სიუხვესთან და ბარაქასთან. მადლობა ღმერთმა არ გამოუვლიოს ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ერს სიუხვე და ბარაქა. კალანდობის სადღესასწაულო დღეები მონასტერში სამზადისით და დედაოების გალობით სრულდება. ყოველი ხმა თითქოს კედლებში იფანტება და მათი თვალები სიხარულით ივსება. დიდება მაღალთა შინაღმერთს, ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. ამინ. ღმერთმა მრავალი ბედნიერი შობა ახალი წელი, კალანდა გაგითენოთ. გილოცავთ თქვენ და სრულიად საქართველოს და უცხოეთში მყოფ ჩვენ თანამემამულეთ. მრავალ ჟამიერ, მრავალსა წელსა.